Amerim cu irasi a xlebi fondi cătăriz gărșeam am năgarca guziare pe da am să apuc să obișc congratulă mizez. Iam mizez de golă zet xadat tăiat fondi cătăriz video cătit roșt romosat socialor mediași artceleps cătări. Am avut și romos și stres și do baseti mercaria. Nacel trecut la tunchen se tică gala. Ai scuet ana gahlot Israel. Sofliot gaz zalis pelis pe romelit საფრთხეს უქმნის ჩვენ სარსებობას. ერთად დაუდგეთ ისრაელისთვის ტერორიზმისგან თავისუფალი სამყაროსთვის. ხარი დაუჭიროთ ისრაელს, ქვეყანას, რომელიც შეუპოვრად ებრძვის ტერორიზმს. ეს არ არის კონფლიქტი სახელმწიფოებს შორის, ეს არის ბრძოლა მშვიდობასა და ბოროტებას შორის. სოფლიო უნდა გაერთიანდეს ტერორიზმის ყველა ფორმის წინააღმდეგ. ვუთხრათ არა ტერორიზმს, დაუჭიროთ მხარი ისრაელს, ჩვენს მოკავშირეს უფრო ნათელი და უსაფრთხო მომავლისთვის ბრძოლაში. ერთად ჩვენ შეგვიძლია ცვლილებების მოტანა. ამ ისრაელ ხაი. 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 ბრძოლობა ისრაელს. ეს არ არის კონფლიქტი სახელმწიფოებს შორის, ეს არის ბრძოლა მშვიდობასა და ბოროტებას შორის. მსოფლიო უნდა გაერთიანდეს ტერორიზმის ყველა ფორმის წინააღმდეგ. უთხრათ არა ტერორიზმს, დაუჭიროთ მხარი ისრაელს, ჩვენს მოკავშირეს უფრო ნათელი უსაფრთხო მომავლისათვის ბრძოლაში. ასეთია გზავნილი და ახსნათ შემცირებული აქტივობის საჯაროდ ყოველ შემთხვევაში, რაც ფონდი კეტარის მხრიდან ბოლო პერიოდში იყო. მიმდინარე პროცესებზე მაინც გიყვებით დეტალურად, უკვე სტუმრებთან ერთად სერგი გვარჯელაძე, საინვესტიციო ფონდ კეტარის განვითარების დირექტორი და ზაქარია წალიკაშვილი შემოქმედებითი ინდუსტრიის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიდნენ საქმენტილა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მგონია, რომ ამ ვიდეომ ყველაფერი თქვა იმ გარემოებებზე და მიზეზებზე, რის გამოც საჯარო აქტივობა ყოველ შემთხვევაში ფონდის მხრიდან არის შედარებით შემცირებული. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ გაჩერდა საქმიანობა ან გაჩერდა ყველა ის პროექტი, რომელიც მიმდინარეობდა ან დაანონსებული იყო. რა ვითარებაა დღეს, სერგეი, ამით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მოგვეცა საშუალება, რომ ეს ვიდეო ვაჩვენოთ, იმიტომ რომ ეს ფიქრობ, რომ საქართველო განსაკუთრებულად ახლოს არის ამ ქვეყანასთან. ეს არამხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენი კომპანია ისრაელში იყო დაარსებული, არამედ ჩვენი ისტორიული კავშირები გვაქვს. რასაკვირველია, ჩვენი საჯარო ასე ვთქვათ აქტივობები შეჩერებულია, მაგრამ საქმიანობა პირიქით. ჩვენ როდესაც კომუნიკაცია ჰქონდა სათაო ოფისთან, თხოვნა იყო, რომ პირიქით უფრო ინტენსიურად გავაგრძელოთ მუშაობა და შესაბამისად გარკვეული აქცენტები სხვა მიმართულებებზე გავაკეთეთ. ამჯერად თქვენ იცით, რომ ეს მიმართვა და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო და ამის გარდა ახლაც იღებს მონაწილეობას, იმიტომ რომ კამპანია გრძელდება. ჩვენ შეუერთდით კამპანიას Bring them home now. Და ეს კამპანია უკვე სოციალურ მედიაში გრძელდება და ძალიან ინტენსიურად ერთვება შემოქმედებითი ინდუსტრია. ეს რასაკვირველია, ახსნადიც არის, უფრო აქტიურები არიან და ყველა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა. ჩვენ ასევე მადლობა უნდა გადავცეთ ისრაელის საელჩოსგან. თქვენ იცით, რომ ჩვენ ძალიან ინტენსიურად ფაქტიურად პატრონაჟი ავიღეთ ერთ-ერთ კიბუცზე და აქედან გამომდინარე ვისაც აქვს სურვილი, რომ დაეხმაროს ამ კიბუც, შეუძლია ჩვენ დაგვიკავშირდეთ და ჩვენის მეშვეობით უკვე ეს კონტაქტი შედგება და ხელშეუწყოს. ეხლა რაც შეეხება საელჩოს გამოხმაურებას და მადლობაც მათი მხრიდან, იმიტომ რომ შესაძლოა ამ ომში არაფრის გაკეთება ასე დისტანციურად შესაძლებელი არის, მაგრამ ხარდაჭერა არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ეს არის ომი, რომელიც სერიოზულ რისკის უქმნის ადამიანებს, მშვიდობიან მოსახლეობას და ამ მხრივ ხარდაჭერა მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთვის ეს პლუს არის, რომ უბრალოდ ჩვენი თანამშრომლებიც ფაქტიურად 8 ოქტომბერს უკვე ოფისში, ესეთი ნახევრად სარიელი ოფისი იყო და ნაწილობრივ ჩვენი თანამშრომლები იქ არიან, დაბრუნდნენ სამშობლოში. ეხლა რაც შეეხება ჩვენ საქმიანობას, ჩვენ გარკვეული მიმართულებები გავაძლიერეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მე ვფიქრობ, ჩვენი ესეთი საგანმანათლებლო და საკომუნიკაციო ნეტვორკინგ ღონისძიება, რომელიც ქუთაისში ჩატარდა უნივერსიტეტთან კოოპერაციაში,
Kutaisi Tehnologiul Universității Saubari, pentru că am denumit universitatea, da, ce înțeleg, am avut factit rom, ai să-ți mnișne lovani, speakeri cu auda, romelci aram, hot, Kutaisi aram, tvilișit ca movida, când am denumit șefedra, Jose Rodriguez, romelci armuat, gens Europis, Cosmos Ursa Agentos, da, Erzot, proiect Galileos. Galileo umnișnulovani si proiecte arasebobs mobiluri telefoni, romelșiți Galileos sanavigațio sistema araris ჩაყენებული და ჩვენთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, იმიტომ რომ ამ დონის სპეციალისტი, ექსპერტი სხვადასხვა მიმართულებაში ჩვენ არავართ, შეიძლება არც ის მძლავრები ვართ კოსმოსურ proiectepsi, magram Galileo și Uamrau, sva elementi aris, machoris blockchain-is elementi, machoris AI-is elementi, anu, hello nuri intelectis elementi, da, oilazem nișnelovani, picrop, razet saubrob, da, Jose, esaris, intelectualuri saputrebis nișneloba, saerto tam mimartulebit, da, picrop promesi, o, zalien sa intereso viziti, da, ჩვენი urtiertoba gzeldeba, ჩვენ picrop trom, sagan manatlebo mimartulebit, upro intensivurat vimușaubt Europol Cosmosur sa agentostan, da, sa șoale bagwe knebarum, garkol, curse biceu tavazot, rače, heba academias, ak ramdenime, se ti sa intereso kursi, o, ჩვენ movasar, dica șu heba, gansa kutrebit teatraluri sa kmianubis managementci, ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს შემდეგი წლის კურსები და შესაბამისად აქაც ძალიან ინტენსიური მუშაობა გრძელდება და ვფიქრობ რომ აი საშუალება მოგვეცემა რომ ბატონი გონსალესის ხარისხის სპეციალისტების ჩამოყვანის საშუალება გვექნება მთელი წლის მანძილზე ასე რომ ძალიან ახლდება ეს ინფორმაცია თქვენ სოციალურ ქსელებში ან დაცაც ვადევნებთ ასე დაინტერესებულ საზოგადოებას სხვადასხვა მიმართულებებზე შეუძლია რომ სარეგისტრაციო დროები მოინიშნოს ჩვენ ყველაზე მარტივი ალბათ იქნება მაინც Facebook-ზე რომ მოგვიციოთ იმიტომ რომ ესეთი აქტუალური ინფორმაცია აქ ვრცელდება და ყველა ჩვენი მიმართულება იქნება ეს სტარტაპებთან მიმართებაში tu sva mimartulebi, sagan manatlebo mimartulebebi, ყველა ეს მიმართულებები რასაკვირველია შეგხვდება Facebook-ის მეშვეობით. Da, აქტიურად საჯარო გამოჩენის მიუხედავად კიდევ ერთხელ დავაღნიშნო, რომ არნიშნოს, რომ რამე პროექტი არის ან გადადებული, ან შეჩერებული, დაინტერესებულ საზოგადოებას შეუძლია რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოიწიოს და ცხადია ყველა მიმდინარე ამბავი განგრძობადია. Კიდევ ერთი რაც ამ პერიოდში ამ ბოლო ერთვის განმავლობაში გამოტოვეთ, ეს ასოციაციის შექმნას უკავშირდება და აი მემორანდუმს, რომელიც გაფორმდა. პირველ რიგში მინდა რომ მოუყვეთ, რას წარმოადგენს ეს ყველაფერი და რა არის ის საფუძველი იქნება ამ ურთიერთობით. Უპირველეს ყოვლისა, მე მინდა ზაქრო წარმოადგინო, იმიტომ რომ ზაქრო არის აღმასრულებელი დირექტორი ამ ასოციაციის. Ჩვენ დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს და ძალიან ბევრი საქმე საერთო განსაკუთრებით შემოქმედებით ინდუსტრიებში, ალბათ რა ვიცი, იმედი გვაქვს რომ გახსოთ ფონდი ელექტრონავტი და მისი 17-წლიანი ასეთ აქტიობა მუსიკალურ სფეროში განსაკუთრებით, თანამედროვე ინოვაციურ პოპკულტურის განვითარების სფეროში. Ეს იდეა დიდი ხანია რასაკვირველია არსებობს, რომ შემოქმედებით ინდუსტრიებს ჭირდება რაღაცა გაერთიანება, იყო რამდენიმე მცდელობა თავისთავად და აი როგორც იქნა ჩვენ კეტარიშიც მიუხვდით რომ მსგავსი ესე იგი მოქმედებები ჩვენ არ უნდა ვიყოთ მარტო. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ინვესტორებისათვის რომ ეს წრე იყოს გაფართოვებული, რომ ჩვენ სინქრონულად ვიმოქმედოთ თქვათ გარკვეული საკანონმდებლო მიმართულებებით, საგანმანათლებლო მიმართულებებით და კომუნიკაციის უფრო მარტივი რას რასაკვირველია, იმიტომ რომ ბევრი მოთამაშია და აი ეს წინადადება ჩვენ მივიღეთ და ერთ-ერთი თანადამფუძნებელი ვარ და დანარჩენზე უკვე აი ზაქმო. ბატონო, მე ზუსტად ეს მაინტერესებს, ანუ რა გაერთიანება იქნება, რა მიზნისთვის იქნება და რა იდეის გარშემო ხდება შექმნა. როგორც ერგენ თქვა, ჩვენ ბევრი წლები გავატარეთ და დღესაც ამ ინდუსტრიაში შემოქმედებით ინდუსტრიაში გარკვეული პრობლემების, ასე ვთქვათ, კლასიფიკაცია ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რის წინაშე დგას დღეს შემოქმედი ადამიანი საქართველოში. Ჩვენ როდესაც საუბრობთ შემოქმედებით ინდუსტრიაზე, არ არის მხოლოდ აქ ვიზუალური ან აუდიო ხელოვნება, აქ არის ბევრი დარგი ჩვენ ასოციაციაში. Რაც გვაქვს ესე კლასიფიცირებული დარგები, რომლებიც ერთიანდებიან და შეუძლია გაერთიანდნენ ჩვენ ასოციაციაში, ეს არის შემოქმედებითი მემკვიდრეობა, იგივე მუზეუმები, ეს არის კულინარია და ტურიზმი, სადაც
ყველა საავტორო უფლებები შეიძლება იქნეს და ინტელექტუალური უფლებები დარეგისტრირებული რომ მათ ნახელავზე. Ყველა ეს ინდუსტრია წარმოდგენილი არის პოტენციალში ჩვენი ასოციაციის წევრებად. Დახლობით 8 ასეთი ინდუსტრია გვაქვს სფერო გვაქვს მონიშნული, რომლის წარმოადგენლებსაც შეუძლიათ იყვნენ ჩვენი ასოციაციის წევრები. Რამე წინაპირობები არსებობს თუ მთავარ სფეროს? Არა, უბრალოდ ჩვენ ამ გამოცდილებას ვეყრნობით. Ეხლა მით უმეტეს, როდესაც ბოლო ორი თვე არის აქტიურად საქმიანობთ და შეხვედრები გვაქვს ინდუსტრიის წარმოადგენლებთან, ხვდებით რამდენად ბევრი ნიუანსისგან შესდგება პრობლემებისგან, უფრო სწორად მათი საქმიანობა და ჩვენი მიზანი არის ზუსტად ამ საქმიანობების და ამ პრობლემების გადაჭრაში დახმარება, იმიტომ რომ ძალაერთობაში მოგეხსენება და ასოციაციის მიზანიც ეს არის. Პირველ რიგში, როდესაც ეს სურვილი გაჩნდა, დამფუძნებელი ფონდი კეტარი ფაუნდეიშენი იყო, ფონდი ელექტრონავტი ჩვენი. Არის Bravo Records-ი, არის Startup Bureau, Gamify, კიდევ თუ არ გამოგჩესვით, პარტნიორები, რომლებმაც ზუსტად იციან თავიანთ სფეროში კიდევ რა პრობლემები არსებობს. Პირველი რაც შეიძლება ვთქვათ, ზოგადად ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ყველაფერი იყოს დაახლოებული, ახლა ყველა მივისწრაფით ევროპის კავშირისკენ და მათი ასე ვთქვათ კანონმდებლობის რეგულაციისკენ და სინქრონიზაციისკენ და ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი ასოციაცია აქტიური კავშირები დაამყაროს და ეს პროცესი ახლა ძალიან აქტიურ ფაზაში არის კრეატიული და შემოქმედებითი ინდუსტრიების გაერთიანებებთან ევროპის. Გვაქვს კარგი, ასე ვთქვათ, უკვე წინასწარი გამოხმაურება, იმიტომ რომ ეს სფერო ზოგადად ყველგან ძლიერდება, არის ქვეყნები, სადაც შემოქმედებითი ინდუსტრია ლომის წილს იკავებს ქვეყნის ეკონომიკაში. Და გარკვეული გამოცდილების გაზიარებაც გვინდა მათთან ერთად, მაგრამ არა მხოლოდ იქიდან წამოღებული ინფორმაცია და გამოცდილება არის ჩვენთვის საინტერესო, არამედ ჩვენი ხელოვანებისთვისაც ეს ბაზარი იხსნება, ასე ვთქვათ, ერთობლივი პროექტების შექმნისთვის და რა თქმა უნდა მეტი გამოცდილების მოზიდვისთვის საქართველოში. Არის უკვე განსაზღვრული რაიმე ფორმის დღის წესრიგი ან გეგმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულებაა და ძალიან ბევრი საკითხი არის პრობლემურიც, მათ შორის შესაძლებლობის მიმართულებითაც, რასაც გაყვებით და პირველი და მეორე რა იქნება, რასაც ახლა უახლოს მომავალში შეიძლება რომ ველოდოთ? კი, იცით რა შეასაქმე ჩვენ ყოველას დაარგ, სადაც არ ასე ვთქვათ მიადგები, ეს იქნება ვთქვათ მუზეუმები, ეს იქნება კინო მუსიკა, ეს იქნება კინო თუ მუსიკა თუ კულინარია თუ ტურიზმი თუ ასე შემდეგ, ყველგან თავისი კონკრეტული პრობლემები და კონკრეტული მიზნები. Ну, ძალზებები შეიძლება იყოს, მაინც ყველა თავის პრობლემა. Და ჩვენი მიზანი არის ზუსტად ამ ყველაფრის სწორი წარმოჩენა, კლასიფიცირება და ასე რომ ვთქვათ კოოპერაცია მთავრობასთან, შესაბამის დარგებთან, სადაც ეს პრობლემები იქნება გადაჭრილი ზუსტად იმ კუთხით, რომ დანახული იყოს ამის კომერციალიზაცია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის მათი ხელოვანთა ნამუშევრების გაციფრავნება, ანუ ეს ბლოკჩეინში გადატანა, მათი ინტელექტუალური საკუთრების დაფიქსირება და ქვეყანაში, როდესაც ეს მოწესრიგდება, როდესაც ეს გარკვეულ სტანდარტიზაციას მიიღებს ეს ფორმა, დარწმუნებული ვართ, რომ კომერციალიზაციაც გაიზრდება, დარგიც უფრო სრულყოფილი იქნება და ქვეყნის ეკონომიკის და ასე ვთქვათ ამ ინდუსტრიის განვითარებაშიც გარკვეული ცვლილებებიც მოხდება. რამე ქვეყნის მაგალითი არის საქართველოსთვის დღეს, რაც შეიძლება გაიგლანით, ხო? ეს ეტაპი გავლილი აქვს, ხო? ძალიან ბევრ ქვეყანას ჩვენ შედარებით დაგვაგვიანდა რაღაცა პროცესები. არის რამე, რასაც მიყვებით და რაც უნდა გავითვალისწინოთ, ან მათ შორის ამ ინდუსტრიების წარმომადგენლებმა შეიძლება რომ საორიენტაციოდ იცოდნენ რა ეტაპები ელოდებათ წინ? იცით რა, ჩვენ რამდენიმე ქვეყნის მაგალითი გვაქვს შესწავლილი ძალიან სიღრმისეულად და ფაქტიურად ორიენტირები აი ამ ქვეყნებზე გვაქვს. თავისთავად ევროპის ქვეყნები გამოირჩევიან, დიდი ბრიტანეთი, გერმანია გამოირჩევიან შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებით, საკანონმდებლო ბაზებით, რომელზეც აი საქრო საუბრობ და სინქრონიზაციაზე. ძალიან ბევრი სამუშაო იქნება და ადვოკატირება იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ ორგანიზაციისთვის. ჩვენთვის ძალიან სამაგალითოა ის, რაც მაგალითად სამხრეთ კორეაში მოხდა, ქვეყანა ერთ-ერთი ლიდერია შემოქმედებით ინდუსტრიებში. ეს მოხდა ფაქტიურად ბოლო
საქართველო 20 წლის მანძილზე თუ როგორ მოქმედებდა ქვეყანა მაგალითად პოპულარიზაციისთვის. მარტივ მაგალითს გეტყვით. გენგენ სტაილ ალბათ ყველა მიცით ეს შემოქმედებითი ნამუშევარი, ასე ვთქვათ, რომელმაც ფაქტიურად, ნუ წლების მანძილზე ლიდერია YouTube-ში მოსმენები და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან გააზრებული ნაბიჯების შედეგი, რაც მოხდა ამ კონკრეტულ შემსრულებელთან მიმართებაში, იმიტომ რომ მაგალითად კორეის მუსიკალური ინდუსტრია დაახლოებით 90-იან წლების შუაში ინტენსიურად მონაწილეობდა ყველა საერთაშორისო ღონისძიებაში. ეს ეკონომიკის ძალიან დიდი წილი დაიკავა, მათ შორის კორეულ ჯგუფებმა ტურიზმზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინეს და შემოსავლების ძალიან დიდი მოცულობის გენერირება. ასეთი მოდელები ვთქვათ, და ეს გააზრებული მოდელი იყო, მინდა გითხრათ, რომ ეს არანაირად არ იყო სპონტანური გადაწყვეტილებების ესეთი კრებული. ეს იყო ძალიან გააზრებული ნაბიჯები და ამ ნაბიჯებს ჩვენ რასაკვირველია ვსწავლოთ. ჩვენ განსაკუთრებული პოზიცია გვაქვს, ეს განსაკუთრებული ქვეყანა, როგორც ყველა სხვა ქვეყანაც, და განსაკუთრებული შესაძლებლობები გვაქვს. ჩვენ ვიცით, რომ დღეს არის გარკვეული პრობლემები, ზაქრომ ახსენა მაგალითად ინტელექტუალურ საკუთრებასთან მიმართებაში, ჩვენ მივხვდით, რომ ფაქტიურად თვითონ შემოქმედი ადამიანებიც არ არიან ინფორმირებული სათანადოდ, თუ რამ ხელა შემოსავლის წილი უნდა იყოს ეს. ჩვენის აზრით, ფაქტიურად ადამიანი, რომელიც ინტენსიურად ქმნის შემოქმედებით პროდუქტებს, ხო, მას საფიქრალი მაგალითად ლუკმაპურზე არ უნდა ქონდეს, რაც არის რეალურად დღეს საქართველოში. ჩვენ უამრავი კომპოზიტორი, მუსიკოსი, მხატვარი ყავს, რომელიც სიღარიბის ზღვარზეა. ამიტომ აი ეს ნაბიჯები უნდა გადაიდგას. მსოფლიო იცვლება, ანუ ძალიან დიდი აქცენტი კეთდება ამ ინდუსტრიებზე. იცით, რომ IT-ც მაგალითად გეიმინგ ინდუსტრიაც შემოქმედებითი ინდუსტრიის ნაწილია. ძალიან დიდი ესეთი გაერთიანებები ხდება ჟანრობრივიც, ვთქვათ, ტექნოლოგიურიც, ვთქვათ, კინო და თამაშების, კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიაში, და ამას არ სჭირდება რაღაცა განსაკუთრებული ინდუსტრიული ნაგებობები და ასე შემდეგ, ხო? ამას სჭირდება კომპიუტერული სიმძლავრეები და შემოქმედებითი პოტენციალი. ამიტომ საქართველოს აქვს ეს შანსი, ჩვენ ამისი გვჯერა. და ამიტომ ძალიან ინტენსიურად ვაგრძელებთ ურთიერთობას და კომუნიკაციას სახელმწიფოსთან და ვფიქრობთ, რომ გარკვეულ წილში ეს უკვე სხვა თაობის ადამიანები არიან ამ სტრუქტურებში, მუსიკა უყვართ, თამაშობენ გეიმინგში არიან, ფილმები უყვართ და ასე შემდეგ, და ვფიქრობთ, რომ უცხო ენაზე აღარ საუბრობთ, ანუ ძალიან კონკრეტულ რაღაცებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ამისთვის არის საჭირო, რომ ჩვენ გავერთიანდეთ, ერთმანეთს მეტი ინფორმაცია მივცეთ და საშუალება მივცეთ, რომ ბაზარი გავზარდოთ, ანუ გავცილდეთ საქართველოს, იმიტომ რომ ძალიან პატარა ბაზარია თავისთავად, და ამისთვის გვჭირდება მხარდაჭერა და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გაერთიანდეს, მიუხედავად იმისა, რომ ტემპი ძალიან კარგია, მე რამდენადაც ვიცი. თუ დაინიცები რამდენი წევრი ყავს, ხო, სხვადასხვა მიმართულებები. ჩვენ პირველ რიგში ვიტყვით, როგორ შეიძლება გაწევრიანება, რომ ჩვენ გვაქვს საიტი ACI, ინგლისური აბრევიატურით Association of Creative Industries, ACIG-ზე, და ძალიან მარტივად ხდება ორი ტიპის ფორმა არის გაწევრიანების, როგორც ფიზიკურ პირებს შეუძლია, ასევე იურიდიულ პირებს შესაბამის დარგის არჩევიდან, საიდანაც სადაც მოღვაწეობენ, იქიდან არჩევს ორგანიზაცია, შეყავს თავის ძალიან ესე მწირე ინფორმაცია და მთავარი არის, რომ სურვილი ქონდეს მიიღოს აქტიური მონაწილეობა ამ ცვლილებების განხორციელებაში ქვეყანაში. თუ ესე ავიღებთ რამდენი ადამიანი განთან და რამდენი ათეული ინდივიდუალური პირია და რამდენი ათეული ორგანიზაცია, რომელიც ჯამში უკვე რამდენი ასეულ წევრს გულისხმობს. თუ ესე გავითვალისწინებთ, რომ ეს ორი თვის ასე ვთქვათ აქტიურობის შედეგი არის, მე ვფიქრობ გარკვეული სემინარების შეხვედრების შემდეგ, რაც ჩვენ გეგმაში გვაქვს, როგორც ასოციაციის წევრების ყრილობების ჩატარების ფორმით, ასევე კონკრეტული შეხვედრების შედეგად ჩვენ დავსახავთ უკვე პირველ პრიორიტეტული გადასაწყვეტ ნაბიჯებს, მე ვფიქრობ შედეგებიც არ დააყოვნებს, იმიტომ რომ ყველა კარგად ხედავს, რომ ეს ინდუსტრია
დიდ პოტენციალს ფლობს შემოქმედებითი ინდუსტრია ქვეყნის ეკონომიკაში, რომელიც ასე რომ ვთქვათ, გაცდენილი შემოსავლებია როგორც თვითონ ავტორებისთვის, ისე ქვეყნის ეკონომიკისთვის. Ორი წლის 24 მე მგონი ამ ხრივ იქნება ძალიან საინტერესო და პროცესები იქნება ძალიან მრავალმხრივი, როგორც თავად ინდუსტრიების მხრიდან უშუალოდ წარმოადგენლების ჩართვით, ისე საკანონმდებლო ნაწილში, რომელზეც საუბრობდით და ველოდებით განახლებებს. Მადლობა დიდი სტუმრობისათვის. Მადლობა სერგი გვარჯელაძე, საინვესტიციო ფონდ კეტარის განვითარების დირექტორი სტუმრობდა ზაქარია ზარეკაშვილთან, შემოქმედებითი ინდუსტრიების ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად და ეჭვი მაქვს, რომ წლის განმავლობაში კიდევ ბევრჯერ გიმასპინძლებთ სტუდიაში სერგისთან ერთად. Თუ დამოუკიდებლად მადლობა კიდევ ერთხელ.